გამარჯობა, ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მის წამყვანი ალეკო ტყილაიშვილი ვარ. გრძელდება მე-15 სეზონი და ვამზადებთ კერძებს, რომლებიც შეიძლება მოამზადოთ ღია ცეცხლზე, მაკალზე, გრილზე, ბარბიქიუზე და ასე შემდეგ. მოკლედ, დღევანდელი ჩვენი კერძი იქნება ორაგულის სტეიკები ნაღების სოუსით, თუმცა ნაღების სოუსი უბრალოდ ნაღების სოუსი კი არ იქნება. ეს იქნება ნაღების სოუსი სოკოტი, შავი ქლიავის შირით, ბროწეული და ნუ მოკლედ ბეკონი და მთელი ამბები. ეტაპობრივად თანმიმდევრობით ყველაფერს აგიხსნით რა და როგორ. პირველ რიგში ეხა ჩვენაც უნდა გავაკეთოთ ტაფაზე, შრალ ტაფაზე არ ვასხამ ჯერ არც ზეც, არაფერს არ ვაკეთებ. აი ესე დგავ დროებით. ცეცხლი არ დგამ, გავანთავისუფლე ადგილი. მოკლედ პირველი ვიწყებ სოუსით. ამისთვის სოკო შეძლების დაგვარად. შეძლების დაგვარად შევესაძლო მაქსიმალურად თხლად დავჭრათ. ბევრისთვის კარგად ნაცნობი გემოა სოკოს და ნაღები ერთად, იმიტომ რომ რაღაცა ნუ უნიკალურ გემოზე ჯდება. მანამდე სოუსისთვის ტაფას გავამზადებ, რომ გახურდეს. მოვათავსებ ცეცხლზე. გარდა იმისა, რომ სოკო არის სასარგებლო პროდუქტი, ასევე არის ძალიან გემრიელი და თან ორ მაგად და ათ მაგად უფრო გემრიელია, როდესაც სოკო ნაღებთან ერთადაა. აი რაღაცა ძალიან გამოკვეთილად არომატული ხდება ნაღები, როდესაც აი მოშუშულ სოკოსთან ერთად არის. აუ მე ძალიან მიყვარს. პირველი რჩევა აუცილებლად სოკო ჯერ უნდა დავყაროთ შრალ, აი აბსოლუტურად უცხიმო ტაფაზე, იმიტომ რომ ბევრ სიცხეს შეიცავს სოკო ისე დაზნა. ზედმეტი სითხისგან რომ გავანთავისუფლოთ, დავცალოთ, ასე ვთქვათ. მაგიტო შრალ ტაფაზე. და თან შრალ ტაფაზე უფრო მარტივად მოიბრაწება და გამოუშვებს თავის არომატებს, აი იმ არომატებს, რომელიც ჩვენ გვინდა ამ კერძისთვის. და შემდეგ ცხიმის მაგივრად დავამატებ წვრილად დაჭრილ ბეკონს. ну შეიძლება გამოიყენო ჩაშხით, ლორიც. თავარია რომ ქონი იყოს რა ნაჭრებში, რომ დაიწყოს ზნობა და ამ ქონმას რა თქმა უნდა თავისი არომატი უნდა მისცეს კერძს და საბოლოო ჯამში გამოგვივა ფანტასტიკური კერძი. სოკო საკმარისია, მე ვფიქრობ კი არა და დარწმუნებული ვარ. მომდენო ინგრედიენტი იქნება ბეკონი. აი ესე ცხლად დავჭრი ამას და რა თქმა უნდა ამ ნაჭრებსაც მე უფრო წვრილად დავაკუცმაც. აი ესე. ძალიან წვრილადაც არ უნდა, რომ რაღაც მოყვებოდეს. უკმას რომ მოყვებოდეს, კარგი იქნება. ნუ მე ასე მიყვარს. ჩვენ გაცემის მაყურებელი ხშირად მეკითხება, რომ აი ეს კერძები, რომლებსაც აკეთებ, სად პოულობ ინტერნეტში, საიდან შენ მოიგონე. მოკლედ მარტივი არ პასუხი არის ძალიან მარტივი. ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ბევრი კერძი არის, რომელიც ლიტერატურაში ამომიკითხე, ბევრი კერძი არის ისეთი, რომელიც ინტერნეტში ვნახე და ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც რავი, მე მოვიგონე არ მიყვარს ეს თქვა, იმიტომ მე არა ვარ გამომგონებელი, მე უბრალოდ ვარ მოყვარული მზარეული, მაგრამ არის ბევრი კერძი ისეთი, რომელიც ნუ ჩემებური ინტერპრეტაციაა და მე გავაკეთე, ასე შეიძლება რომ ითქვას. ასე რომ ნებისმიერი წყაროდან ჩემთვის საინტერესო კერძებს ვისრუტავ. საკმარისი იქნება ესეც. ნახოთ, აბა აქ ვორმიდის ამბავი გადასარევად. ნახე, უკვე მოიბრაცა და რამოდენიმე წუთი კიდე დავაყოვნებ, რომ უკეთესად მოიბრაწოს. ეს ეხა შეგვიძლია დავაყაროთ უკვე ბეკონი.
იყვნენ. აი ეს. გავაჩეროთ ახლა რამოდენიმე წუთი, რომ ქონი დადნეს, გამოუშვა სხიმი და დაიწყოს უკვე მომდევნო ეტაპი თერმული დამუშავების. მანამდე მოვამზადებ თევზს. თევს არ ჭირდება არაფერი, მხოლოდ და მხოლოდ მარილი. ესე ორივე მხრიდან კარგად დავამარილოთ. გავაჩეროთ ორი წუთი ესეც. აჰა. აუ, როგორი არომატები გამოუშვა უკვე. და ეს რომ მზად იქნება, რა სიზამს. თუ, აი ნახეთ, თუ საკმარისად ცხიმიანი არ არის მაგალითად ბეკონი, როგორც ახლა არის ჩვენ შემთხვევაში, შეგიძლია დაუმატოთ ან ზეთი, ან კარაქი. ძალიან მარტივად. ასე პერიოდულად გადმომაქრო, ძალიან მაღალია ტემპერატურა და რო არ დამეწვას, აი ესე ვაგრილებ. ხე, შეფერილობა შესაბამისი აქვს უკვე. სუნელებს რაც შეეხება, მეგობრებო, აქ გვინდა მარტო დაფქვეული სუმახი, რომ აი ეს ცოტა სიმჟავე რო მიცეს კერძს. და მისი აღმატებულება ნაგები. აუ, რასუნი დადგა. აი ესე გავაჩერებ ახლა ამას, რომ აი ცოტა აქით. აქ უფრო დაბალია ტემპერატურა. და თან ვატრიალებ, რომ თანაბრად დაიწყოს დუღილი ნაღებმა. ამასობაში მეორე ეტაპაზე ზეთი და გადაუშვათ თევზი. ორ-ორი წუთი თითო მხარეს სავსები საკმარისი იქნება დამიჯერეთ. ამასობაში მე მომდევნო ინგრედიენტს დავამუშავებ. ეს არის შავი ქლიავის ჭირი. შავი ქლიავი თავისთავად აი საჭირო და ზომიერ სიტკბოს მიცემს სოუსს. და მთლიანობაში კერძი გამოგვივა შედევრალური გადასარევი. და რასთავარია გემრიერ. საკმარისია ეს რაოდენობა. თევრის არ გვინდა, რომ არ გახდეს გემო დომინანტი. ო, სოუსი შეიძლება ითქვას, რომ ნუ სადღაც 80%-ით უკვე მზადაა. უბრალოდ აი ესე ნელ ცეცხლზე აქ ესე გავასქელებთ. ამასობაში თევზი შეიწვება. თევზს თვითონ ხარეს ორ-ორი წუთი სავსებით საკმარისია და შემდეგ დავიწყებ სერვირებას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დაგემოვნება. მაშ ასე მეგობრებო, თევზი შემწვარია. სოუსი იდეალურია, გავსინჯე და ნუ ისეთია, რანაირიც უნდა იყოს. და უფრო მეცაც გეტყვით, ცოტა მოლოდინსაც გადააჭარბა. მოკლედ. აი ეს. ეს კარგად. აი ესე კარგად. გადავასხათ თავზე. ვაიმე, როგორი არომატულია და რა სურნელი დგას.
საოცრება. ბროწეული. ეხა ეს ბროწეული რას იზამს, იცით? აი ცოტა სიტკბო ხო აქვს აი ამ ყველაფერს, კლიავის ხარჯზე. თვითონ ნაღებსაც საკმაოდ ისეთი გემო აქვს. და აი ეს ბროწეული ამ ყველაფერს გააკეთილშობილებს და კერძი გამოვა ფანტასტიკური, რომელსაც ახლა მე დავაგემოვნებ და გეტყვით რა გამოგვივიდა საერთო ჯამში. აუ რა მაგარია. რანაირი შეგზება მაქვს? აი როგორ რა შევადარებ იცი ახლა ამ შეგზნებას? აი სადღაც მეშვიდე მერვე კლასში მაგარ თულსაგანში რო 500 მიიღებდი და სახში გახარებული რომ მოდიოდი და თან საკუთარი თავით მაგარი კმაყოფილი რო იყავი რო შენი შრომა დაგიფასდა, იმიტომ რომ იმეცადინე წინადღით და დავალება შესრულებული ჰქონდა და კარგათაც მოყევი გაკვეთილი და დამსახურებული ხუთიანი რო გაქვს მიღებული. აი დედას ფიცავს ზუსტად ეგეც შეგზნება მაქვს ახლა. იმიტომ რომ აი ძალიან გემრიელია და რთულია არ დამეთანხმოთ რომ მარტივი მოსამზადებელი. ავი აი ძალიან გულწრფელი რჩევა. შეიძლება სკვადის გარდა აი ბუნებაში რო გადიხარ, სადმე აი მაყალზე ან გრილზე რამეს რო აკეთებ, სკვადის გარდა სხვა რაღაცების მოზადება შესაძლებელია. და ეს ერთ-ერთი მაგალითი ამ ყველაფრის, ნუ აი არ ვიცი. უგემრიელესია, ფანტასტიკური ნაზი გემო აქვს და აღფრთოვანებული ვარ საკუთარი თავით. მოკლედ მეგობრებო, მე საუკეთესო სურვილები დაგემშვიდობებით მომდევნო გადაცემამდე. კარგად ზამდებოდეთ. ნახვამდის. Thank you.